19 წლის Ამირან იანვარაშვილი ჭიდაობას ამბოში ევროპის ჩემპიონი გახდა. Რუმინეთის დედაქალაქ ბუქარესტში ევროპის პირველობაზე კასპის მუნიციპალიტეტიდან ორი სპორტსმენი, Ამირან იანვარაშვილი და Tristan Feikrishvili მონაწილეობდნენ. Ევროპის ჩემპიონატამდე იანვარაშვილმა საქართველოს ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. Საკმაოდ ძლიერი მოწინააღმდეგეები იყვნენ. Პირველი შეხვედრა მოლდოვას ამიჭიდავდა და საკმაოდ გამიჭიდა. Ფინალი რუს სპორტსმენს შეხვდი და დავამარცხე. Ნავის მემზადები ვარჩიობთ ოქტომბერში სოფლიოა და ნახოთ მომემზადები სოფლიოსთვის და ვეცდები რომ გავამართლო იმედი. იანვარაშვილმა იმედი ჰქონდა რომ მოიგებდა და გაიმარჯვა კიდევაც. Საკმაოდ ძლიერი შეჯიბრი არის. Finalamde Kaspelma moçidavem didi kulebit. Moldovel, Litvel da Somekh sambistebs zlia. Finalshi Ianvarashvili Rusetis tsarmomadgenel Kastians shekhda. Dadzabulorta brzolashi rusi palovani daamartsxa da Evropis chempioni gakhda. Mas okros medali Ruminetis sambos federatsiis prezidentma gadastsa. Ruminetshi mgzavrobis kharjebi Ianvarashvils Kaspis munitsipalitetma daufinansa. Sportsmenebi dafinansden munitsipalitetis byudzhetidan tito sportsmenis anu es kharji ყველაფერი შეადგენდა 1067 ლარს. Sportsmenebi, რომლებიც ითვლებიან ნიჭიერ პერსპექტიულ ახალგაზრდებად, sportsmenebat, ისინი ხშირი არის შემთხვევები, როდესაც ფინანსდებიან, რა თქმა უნდა, ადგილობრივ ბიუჯეტიდან. Საქართველოს სამბისტთა ახალგაზრდული ნაკრების წევრმა Ამირან იანვარაშვილმა მსოფლიო ჩემპიონატისთვის მზადება უკვე დაიწყო, რომელიც ოქტომბრის თვეში ბულგარეთის დედაქალაქ სოფიაში ჩატარდება.